Задеба Зуэлит Лизгаса Цилеблада Ахалтан Шеса Хедра Дрогория Мусахле Обизгант Обадац и Наса Ахалтан Самза Дисирогурай Саха Ковид Пандемия Оджахебзера Сукавширеб Сарсебул Экономикур Мдгомаре Обас Оппозиция Дара Шепа Себа Сакетебен Картулоц Небаши Тевазе Нини Улияшвили Мушаобда. Корис муниципалитет чим цхороби мосахлеобац ина саахалцлом задебас шеудга. Ჩვენს მიერ გამოკითხული მოქალაქეები 2020 წლის გასაცილებლად ემზადება და მომავალ წელს ახალი იმედებით, სურვილებით და გეგმებით ხვდება. Მიუხედავად ამისა, ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, რომ პანდემიის გამო კიდევ უფრო გაუჭირდათ და წინა წლისგან განსხვავებით წელს დღესასწაულს მოკრძალებული სუფრით შეხვდებიან. Давицкан шило, маграм бევრი არაფერი ალბათ ახლა. Ჩვეულებრივ ყველაფერი აქ он ძალიან ცოტა. Ყველაფერი, იმიტომ რომ ფინანსები შილო დღეს საკითხავია ეს. Ყველა უშევარი ვართ. Მე უღლე მყავს გული თავად მყოფი. Პენსია არ ეძლევა. Აბა თქვენ წარმოიდგინეთ როგორ ვიქნებით. Შეძლებით დაგვარათ ალბათ ყველა შეხვდება. Ეს ისეთი დროა იქნება გავაცილოთ როგორ მე 20-20. Რა ვიცი ხლა ზოგს ღარიბი ახალი წელი ექნება, ზოგს მდიდარი ახალი წელი ექნება, რა ვიცი ხლა როგორ. ღარიბი ახალი წელი რატომ? ღარიბი ახალი წელი, იმიტომ რომ არა აქვთ ის პროდუქტი. Პირადად მე მაგალითად არ ვიყენებ ახალი წელს, იმიტომ რომ არ მაქვს მაგის საშუალება ხლა რომ ახალი წელი დავიყენო. Სოციალურად დაუცველი ვარ და არ მუშაობ და რადგან სამუშაო არ მაქვს და ყოველდღიური შემოსავალი არ მაქვს. Я думаю, да, хотя звер давитенеб. Ძალიან ღარიბად შეხვდება. Батом. Имитом сунагвис бункеребში, ჩემი სახლი ნაგვის ბუნკერების წინ არის და სუმხედავ რო სუახალგაზრდა გოგოები შეგეხექებიან. Ირადად თქვენ როგორი ახალი წელი გეკითხათ? Сашуан. Ის რომ მოსახლეობის უმრავლესობა ახალ წელს სათანადოდ ვერ ხვდება ამბობს ოპოზიცია. Რესპუბლიკელი ლექსო ვალიაური ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი პანდემიას და მთავრობის მიერ ეკონომიკური კრიზისის დაძლევის მიზნით გადადგმულ არაეფექტურ ნაბიჯებს უკავშირდება. Მე ვფიქრობ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ერთ-ერთი მძიმე ახალი წელი იქნება ეს ახალი წელი, იმიტომ რომ ადამიანები ხვდებიან ძალიან ბევრი პრობლემების პირისპირ მომავალ ახალ წელს, იმიტომ რომ ხელისუფლებამ, რომელიც არ არის ლეგიტიმური, შეუძლებელი არის, რომ სწორი ნაბიჯები გადადგას და დაამარცხოს ის გამოწვევები, რომლებიც არსებობს საზოგადოების წინ. Республикури партии с цевриз критиказе комментари гаакетес картулоц небаши. Партии сагмасрулебел мам диван маганац хада, ром коганаши шекмнели витареба пандемия сукавширдеба, да проблеме биз дадзлевис мизнит мтауроба гуэла персакетепс. Самтухара тунагит хатром, а сакатолу им гопеба ухи лаун тэртан бдзолаш. Омшия. Ту гадахедавен, соплием дгомалео бас. Удидес натриши срули локдауна бия гамоцхадебоди. Гарет вер гамодис халхи. Чен кидев соташем субуке боли ситуация вакс. Ки шехдебиан упро гасхове буда там фесо гоц шашан дента гасхове бит маграм соплио эпидемия да. Кидев ამიტომ სამწუხაროდ ეს წელი როგორმე უნდა გადავიტანოთ, რადგან ომში ვართ. Და რაც შეეხება ოპოზიციას, სამწუხაროდ უნდა გითხრათ, რომ ოპოზიცია ტრის მხარეზე დგას, პანდემიის მხარეზე დგას და თავის ყველა ქმედებით ხელს უწყობს იმას, რომ სახელმწიფოში შეიქმნას არეულობა და ხალხს უფრო გაუჭირდეს. 2020 წლის დასრულებამდე რამდენიმე დღე დარჩა. Ახალი 2021 წელი ზუსტად სამ დღეში შემოაბიჯებს.